2023 წელს გურჯაანის მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურულ პროექტებზე 20 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. Კონკრეტულად რისი გაკეთება იგეგმება ქალაქსა და სოფლებში, ამის შესახებ დეტალურ ინფორმაციას რამაზ ქიტიაშვილი, გურჯაანის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელი მოგვაწვდის. Გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Მოგესალმებით, მივესალმებით ქვეს ტელემაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. Ბატონო რამაზ, წელს რა მნიშვნელოვანი პროექტები იგეგმება გურჯაანის მუნიციპალიტეტში? Gurjanis municipalitetchi igegmeba rogorc gzebis, aseve shenobebis, aseve sportuli infrastrukturis ganvitareba da akhlis moqoba, shenobebis reabilitatsia da ase shemtik. Dia. Detalurad rom daviqvat, vitsi rom akhali proektebi gakt magalitad sofel Mukuzanshi igegmeba mediatekis moqoba, ra aris es proekti, ra situalistsineps da ra tanxa gamoiqop amisatvis. Tanha, s-a lariat gamukopili, am etapze, m-am dinareops, helșekrulevis, m-am zadeba, mediateca, șiganta o să bulic, nebarogurt, biblioteca, ase, ushoada, ushoada, srebi, asemgrele, muzici, cekuista, ase, șemdeg, mraval funcțiuri, multifuncțiuri, soplistui, saciro, sahli, ase, utkat, romești, ahalgaz de mireben, ce spamis, tot nagaratul. Ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით 14 მილიონი ლარი მოხმარდება ადგილობრივი ბიუჯეტიდან ინფრასტრუქტურულ პროექტებს და ასევე 5 მილიონი დამატებით იქნება გამოყოფილი და აი ამ თანხით ძირითადად რა მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდება მუნიციპალიტეტში. Ასევე სოფელ ბაკურცხეში მოხდება გრიგოლ ფერაძის სახლ-მუზეუმთან მისასვლელი გზის რეაბილიტაცია. Სოფელ ბაკურცხესა და კარდენახში მიმდინარეობს ორი ახალი ჭაბურღილის ბურღვის სამუშაოები, რომელიც უკვე დასრულების პროცესშია. Სოფელ ვეჯინში ორი ახალი გზის რეაბილიტაცია. Სოფელ ჩუმლაყში ქუმსიაშვილების უბნის რეაბილიტაცია, ასევე გურჯაანის მუსიკალური სკოლის რეაბილიტაცია, მუკუზნის მედიათეკაზე უკვე ვთქვით და შესაბამისად კიდევ ერთხელ გამეორდები 325.000 ლარია გამოყოფილი. Ორი ახალი სპორტული მოედნის მშენებლობის პროცესი მიმდინარეობს სოფელ გურჯაანსა და სოფელ კაჭრეთში. Ასევე მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ მოხდება ორი ახალი ბაღის მშენებლობა სოფელ ნანიანსა და სოფელ ჩუმლახში. ეს იქნება ორჯგუფიანი 50 ბავშვზე გათვლილი ახალი ბაღები, რომელიც თითეულზე დაიხარჯება 1.300.000 ლარამდე. Da, tu gakt informatsia danarcheni baghebis mshedeblobats tu igegmeba Gurjaanis munitsipalitetshi, saubari aris Akhashenze da sva soplebze. Igegmeba etapobrivat autsileblat ganxortsieldeba am etapze, rogorc mogakhsene torjgupiani 50 baushze gatulili akhali თანამედროვე სტანდარტების ბაღები აშენდება, შემდეგ უკვე ეტაპობრივად გადავა უფრო ჯგუფიან ბაღებს. Დანარჩენ სოფლებში ეტაპობრივად განხორციელდება ახალი თანამედროვე ბაღების მშენებლობა. ეს იქნება სოფელი ახაშენი, სოფელი ველისციხე, სოფელი კოლაკი. Ბატონო რამაზ, ქალაქ გურჯაანში, განსაკუთრებით კი კორპუსების ეზოში, კანალიზაციის პრობლემა მიჩინა თავი. Თქვენ თუ ხართ ინფორმირებული ამ პრობლემის შესახებ? Ამ პრობლემის შესახებ ეზოების მოასფალტების სამუშაოების დროს იჩინა თავი ნამდვილად, რომელიც აღმოფხვრილი იქნა მაშინე, როგორც სამშენებლო კომპანიის მეშვეობით, ასევე გაერთიანებული წყალმომარაგების სამსახურის მიერ. Აი, ეზოების მოასფალტების დროს რატომ იჩინა თავი? Იყო პრობლემა და უფრო გამოიკვეთა თუ რა მოხდა? მოგეხსენებათ, რომ ძველი გაყვანილობა უკვე ხანდაზმულობის ვადა ამოწურის პროცესში, ასე ვთქვათ, შესაბამისად მძიმე ტექნიკამ, როდესაც გაიარა ზედ ვიბრაციულმა სატკეპნმა კატოკმა, ეგრეთ წოდებულმა, იმოძრავა, ზოგიერთ ადგილებში მოხდა დაზიანება კანალიზაციის სისტემის, რომელიც, როგორც აღნიშნეთ, უკვე აღმოფხვრილია. Დიახ, აი თქვენ კი აღნიშნეთ, რომ აღმოფხვრილი არის, მაგრამ შესაძლებელია არ გაქვთ ინფორმაცია, იმიტომ რომ ტელეკომპანია გურჯაანს არაერთი მოქალაქე უკავშირდება, რომ ეს პრობლემა აწუხებთ მათ და
რას გააკეთებთ იმისათვის, რომ გადაიჭრას ეს საკითხი? შეტყობინების შემთხვევაში პირველი შესწავლილი იქნება ადგილზე, შესაბამისად მოიძებნება გადაჭრის გზები და შემდეგ უკვე მოხდება ჩანაცვლება, რეაბილიტაცია და ასე შემდეგ. ესე იგი, თქვენ არ იყავით ამის შესახებ ინფორმირებულები გურჯაანის მერიაში, როგორც ჩანს? Სადაც შეტყობინება შემოვიდა, ყველგან აღმოფხვილია ამ მომენტისთვის. ეხა დავაზუსტებ, აუცილებელი არის, რომ მოსახლეობა პრობლემით თქვენ გურჯაანის მერიას დაგიკავშირდეთ. Რა თქმა უნდა, მერიის ხალ წყარო ხალხია და შესაბამისად თუ მათგან არ იქნება ინფორმაცია მოწოდებული მერიის წარმომადგენელთან, ჩვენთან მერიასთან, ჩვენ ნაკლებად ვიქნებით, იმიტომ რომ ყველა კორპუს, ყველა ეზოს ყოველდღიურ რეჟიმში ვერ შევამოწმოთ, რა თქმა უნდა. სასმელი წყლის საკითხის გადასაჭრელად რა კეთდება? Სასმელი წყლის 24 საათიანი წყალმომარაგების პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს სამუშაოები, როგორც სოფელ გურჯაანიდან კარდენახის ჩათვლით, ასე ზემო კაჭრეთსა და კაჭრეთში, ასე არაშენდის თემის ხუთ სოფელში. ახალი პროექტი, მეორე ეტაპი დაიწყება, ასე ვთქვათ, მიმდინარე წელს, რომელიც პროექტირების პროცესშია. ეს იქნება სამი სოფელი: სოფელი ახაშენი, სოფელი ველისციხე და სოფელი მუკუზანი. ჯამში ჩამოთვლილ სოფლებზე მთელი მუნიციპალიტეტის მასშტაბით დაიხარჯება 79 მილიონ ლარამდე. და გარდა ამისა, სანამ ეს პროექტები განხორციელდება, თუ იგეგმება ჭაბურღილების მოწყობა, რომ ზაფხულში კვლავ არ შეიქმნა სასმელი წყლის პრობლემა? Როგორც უკვე აღნიშნეთ, სოფელ კარდენახსა და ბაკურციხეში მიმდინარეობს ორი ახალი ჭაბურღილის ბურღვის სამუშაოები. ასევე მიმდინარე წელს ჩაიწმინდა სოფელ ვეჯინში, ეგრეთ წოდებული გლობუსას ჭაბურღილი, სოფელ მუკუზანში მიმდინარეობს ჭაბურღილის წმენდის სამუშაოები. შესაბამისად, ეტაპობრივად, სადაც სასმელი წყლის გაჭირვება, ასე ვთქვათ, დეფიციტია, გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერია მუშაობს წყალმომარაგების გაუმჯობესების მიზნით. თქვენ აღნიშნეთ, რომ სპორტის განსავითარებლად სხვადასხვა პროექტები ხორციელდება და უფრო მეტი დეტალი რომ გითხრათ ამ პროექტების შესახებ? ამ ეტაპზე სოფელ გურჯაანში, სოფელ კაჭრეთში მიმდინარეობს ორი ახალი მინიმუმეთნის მშენებლობის სამუშაოები, ასევე დასრულდა ქალაქ გურჯაანში ბესიკის ქუჩაზე მინიმუმეთნის მოწყობის სამუშაოები, კოტეხში მინისპორტული მოედნის სამუშაოები, ასევე ახტალაზე სატრენაჟორო სივრცე მოეწყო, სანაპიროზე მოეწყო ბავშვთა გასართობის სივრცე, სოფელ გურჯაანში ყველა წმინდის ქუჩაზე მიმდინარეობს მეორე მინიმუმეთნის და სპორტული სივრცის მოწყობის სამუშაოები. შესაბამისად, ავჩერდებით კიდევ, გავაგრძელებთ მიმდინარე წელს ახალი სპორტული სივრცეების თუ სარეკრეაციო ზონების მოწყობას. საინტერესო ასევე, როდის დაიწყება სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში სამუშაოები და როდის იქნება დასრულებული? სოფლის მხარდაჭერის პროექტის ფარგლებში, როგორც მოგეხსენებათ, გამოყოფილია მუნიციპალიტეტის მასშტაბით 520.000 ლარი, ძირითადად გადანაწილდა თითოეულ სოფელზე 15-დან 20.000 ლარამდე. ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს მომზადება, სოფლის კრებები დასრულებულია, მომზადება საკრებულოსთვის, რომელიც მიმდინარე კვირაში წარედგინება საკრებულოს. დამტკიცების შემთხვევაში დაიწყება პროექტირების სამუშაოები და სავარაუდოდ მაისის თვეში უკვე გავაფორმებთ ხელშეკრულებებს სამუშაოების დაწყებისთვის. ბატონ რამაზ, როგორც ვიცით, თქვენ გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერზურა ბუტიაშვილთან ერთად დადიოდით სოფლებში, ხვდებოდით მოსახლეობას და ასევე, როგორც მერმა აღნიშნა, გამოიკვეთა სხვა პრობლემებიც აი ამ შეხვედრების დროს. რა საკითხებზე დაიწყეთ მუშაობა ამ მიმართულებით? ძირითადად სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ძირითადი მოთხოვნები სოფელში დაყენებული სოფლის კრებაზე წამოყენებული საკითხები აღნიშნულია კრების ოქმებში, რომელზეც მიმდინარეობს მუშაობა, პროექტირება. ხაი, რა არის აღნიშნული? ჩვენ ხომ არ ვიცით ეს რა ჩაიწერა. ესენი არის სავარგულებისკენ მიმავალი გზის მოხრეშვის სამუშაოები, ასევე წყლის პრობლემის მოგვარების მიზნით მიმართული სამუშაოები,
Da, nu rauți, ce mă hobi sa sa plaus magalta, ce mă hobi sa sa mușa hobi, da, soplatra ce izleba condes, soplis mă sa hleobas. Da, da, mi da, ia da, cu un dagi sa atkit, cu arogorț, infrastructura sa sa huris, hemzuanel, risi da, ca te bag surta, e mrtic riscam olbași, urtas ustaut slab de ra proiecte vegin de tu, e gadecerele os municipalității. S-a interesat itua, sorul i-a tăcut, unda pe Horisquaus, când a rogat sportul lui Martulevit, ahali, mraval punctiuri, sacidao, scolism, mraval punctiuri, a se utcat, scolism, șenebloba, kalak kurjanship, a se nișnelovani, iar meore paza. Განახლებული რეგიონების ფარგლებში ფასადების რეაბილიტაცია დროულად დაიწყოს და კიდევ რა ვიცი ბევრი სურვილი ბევრი გვაქვს თუმცა ვეცდებით რომ განვახორციელოთ. Დიახ. Დიდი მადლობა რომ მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა და მოგვეწოდეთ ინფორმაცია ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ. Იცოცხლეთ.